მოგესალმებით. ჩვენი ახალი გადაცემა მარტივი დასახელებით ტოპ 5-ეული ყოველ კვირას წარმოგიდგენთ სხვადასხვა ძალიან საინტერესო ეგრეთ წოდებულ 5-ეულებს, რომელიც აუცილებლად გაამდიდრებს ჩვენს წარმოდგენას მსოფლიოში მომხდარი ამბების შესახებ. ყველამ კარგად ვიცით, რომ გარკვეულ ასაკში გვიწევს ბევრი სწავლა იმისათვის, რომ კარგად ავეუფლოთ ჩვენ მიერ არჩეულ პროფესიას, რომლის წყალობითაც ვახდენთ საკუთარი თავის რეალიზებას ამა თუ იმ სფეროში და შემოსავლის სახით ხელფასსაც ვიღებთ. Magram aris gamonaklisebi, rodesats adamianebi titkmis arapris ketebashi khdebian didrebi da mati dghiuri shemosavali chems tsliur shemosavals bevrat aghemateba. Soret aset adamianebs daetmova chveni dghemandeli 5-euli, sadats gavigebt qvelaze utsnauri da aseve kargat anazghaurebadi profesiebis 5-euls. მეხუთე ადგილზე ნასკარის ყოფილი მბრბოლელი ენტონი ლაზაროა. ის ფერარის მარკის ავტომობილის მართვის ინსტრუქტორია. როდესაც მდიდარი ქალბატონები და ბატონები ახალ ფერარის შეიძენენ, ურეკავენ ჩვენს ენტონის, ისიც მიდის და ასწავლის მათ თუ როგორ ატარონ თავისივე მანქანები მაქსიმალური სიჩქარით. ამ ყველაფერში იგი ყოველდღიურად 500-დან 1000 დოლარამდე ანაზღაურებას იღებს, რაც წელიწადში დაახლოებით 120000 დოლარს შეადგენს. მეოთხე ადგილი ინგლისელ ტომი ლინს ხვდა წილად, რომელიც იბიცის, ჯამაიკის, მექსიკის, თურქეთის და მსოფლიოს სხვა საუკეთესო კურორტების სასტუმრებს მხოლოდ ერთი მისიით სტუმრობს. შემოწმოს თუ რამდენად ხარისხიანი და სახალისოა მათ საცურაო აუზებში დამონტაჟებული ჩამოსასრიალებელი ატრაქციონები. დიახ, ზუსტად ასე. ადის, ჩამოსრიალდება და შემდეგ ამ ჩამოსასრიალებლის უსაფრთხოებას და ტექნიკურ მახასიათებლებს პროფესიული კუთხით აფასებს. ამ ყველაფერში კი იგი საკმაოდ კარგ განაზღაურებასაც იღებს. წარმოიდგინეთ, რომ ყოველი გაღვიძების შემდეგ თქვენ საბანკო ანგარიშზე 1000 დოლარით მეტია, ვიდრე ეს დაძინებამდე იყო. სწორედ ასეთი წარმოუდგენელი პროფესიით 27 წლის სტუდენტმა როუსინ მადიგანმა ჩვენი 5-ეულის მესამე ადგილი დაიკავა. მას ერთი თვის განმავლობაში ყოველ დღე 1000 დოლარს უხდიდნენ იმაში, რომ სხვადასხვა წარმოების მიერ შექმნილ მდიდრულ ლოგინებზე ცოტახანი წამოწოლილიყო და დაეძინა. ამის შემდეგ როუსინს მხოლოდ ერთ რამეს თხოვდნენ. ლოგინის შესახებ თავისი რჩევები და შთაბეჭდილებები გაეზიარებინა მწარმოებლისთვის. ასეა. ვიღაცისთვის ლოგინში კოტრიალი გვიანობამდე და სამსახურში ძილი მიუღწევადი ოცნებაა. ვიღაცისთვის კი ეს უბრალოდ სამსახურეობრივი მოვალეობა. ალბათ ყველა მამაკაცის სასურველი პროფესია ჩილელ დიჯეის და მოდელს ხვდა წილად. ჯეიმი რასკონე წელიწადში დაახლოებით 70 გოგოსთან იჭერს საქმიან ურთიერთობას და ის ამაში საკმაოდ კარგ განაზღაურებასაც იღებს. მეორე ადგილის მფლობელი ჩილეს უდიდესი საროსკიპოს ფიორელას ყველაზე უცნაური და განსაკუთრებული თანამშრომელია. როდესაც ჯეიმი ქვეყნის სექსუალური რევოლუციის შესახებ თავის ნაშრომზე მუშაობდა, ქალბატონმა ფიორელამ საროსკიპოს უფროსმა მას შემდეგი სამსახური შესთავაზა. ამ აღნიშნულ დაწესებულებაში მუშაობის მსურველი გოგონებისთვის ჯეიმის უნდა ჩაეტარებინა ფოტოსესიები, გასაუბრება და ფსიქოლოგიური ტესტები. ამის შემდეგ ის 6 ფინალისტთან სექსუალურ კავშირს დაამყარებდა და საბოლოო განაჩენს გამოიტანდა, ღირდა თუ არა ამ გოგონების შტატში აყვანა. საბოლოოდ გამართლებული მეთოდის შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ ჯეიმის საროსკიპოს HR მენეჯერის თანამდებობა შესთავაზეს. პირველი ადგილის მფლობელის ბედის გაზიარებაზე 35000 აპლიკანტი ოცნებობდა. მიუხედავად იმისა, რომ სამუშაო გრძელვადიანი არ იყო, მაინც საკმაოდ დიდი კონკურსი ჩატარდა. მაგრამ გამარჯვებული მხოლოდ ერთი, 38 წლის ბლოგერი ბენ საუთოლი გახდა. მისი სამუშაო ჰამილტონის ტროპიკულ კუნძულზე 6 თვე გაგრძელდა და მას ამაში 111000 დოლარი გადაუხადეს. ზემოთ ხსენებული ანაზღაურების სანაცვლოდ მას მხოლოდ ორი რამ ევალებოდა: ერთი, ცურვა, დასვენება და ყველა იმ სიამოვნების მიღება, რასაც კუნძულის თავაზობდა დამსვენებელს, და მეორე, ამ დასვენების შესახებ თავისი შთაბეჭდილებების გაზიარება სპეციალურ ინტერნეტ ბლოგზე. დაისვენებდა, დაწერდა, დაისვენებდა, დაწერდა, დაისვენებდა, დაწერდა და ასე გაგრძელდა 6 თვე. სამსახური კი არა, 60-ე. დღევანდელი მაღალანაზღაურებადი და უცნაური სამუშაო ადგილების 5-ეული დასრულდა. კარგია, როცა გაქვს სამსახური, გიხდიან ბევრს და ამასთან ერთად დიდ სიამოვნებას იღებ შენი საქმით. ანუ საქმურობით. ჩვენ მომავალ კვირას დაგიბრუნდებით ახალი, განსხვავებული და საინტერესო 5-ეულით. მომავალ შეხვედრამდე.